აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამწუთებში პატიმრებს ხვდება ცოტნიანანიძე საშელ ახსრულების ნომერ მესამე დაწესებულებაში მსჯავრდებულების ჯანმრთელობის მდგომარეობას და მათ მოთხოვნებს გაეცნობა. როგორც დეპუტატმა საპატიმროში შესვლამდე განაცხადა, საჭიროების შემთხვევაში მსჯავრდებულებს შესაბამის უწყებებში უშუამდგომლებს. Პერიოდულად შეხვედრის შემდეგ თქვენთან საუბრობდი იმ საკითხებზე, რომლებსაც ისინი ჩემთან საუბრის დროს წამოაყენებდნენ. ეს იყო ჯანდაცვის საკითხები და პერიოდულად ეს საკითხები გვარდებოდა და ცხადია, ერთ შეხვედრის დროს დასმული საკითხები მეორე შეხვედრის შემდეგ უნდა იყოს გადამოწმებული და ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ მონიტორინგის, ამ რეგულარული სტუმრობის ამ დაწესებულებაში და სწორედ ეს იქნება დღესაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი.